საქართველოს კონსტიტუცია უნდა იყოს სიცოცხლის უნარიანი, თმედუნარიანი. იგი არ უნდა გახდეს ყოველი მოწვეული პარლამენტის დროს ვაჭრობისა და დავის საგანი. ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოსჯეს ერთი კანონის მიღება და ქვეყანას აქვს უამრავი მისაღები კანონები და უნდა იყოს მიღებული და ამავე დროს ყოველი ჩაწერილი სიტყვა უნდა იყოს ქართული ენოვანი და არა ქართული ასოები და წერილი. ხალხისთვის რაც კარგი იქნება, რა თქმა უნდა, საჭიროა შეცვლა, რაც ხალხ სარგებლობას არ მოუტანს, მარტო მთავრობისთვის რა აზრი აქვს? მე ვფიქრობ, რომ უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ხალხის სასარგებლოდ, იმიტომ რომ კონსტიტუცია ხალხისთვის არის, მაგრამ უკვე იმდენად არის ყველაფერი აღქმული და იმდენად ერთმანეთს ჯიბში უდგერან ეს ხალხი, რომ ასე მგონია, არც მაგაში არ ზრუნავენ, რომ ხალხის სასარგებლოდ რაღაც გააკეთონ. ერთმანეთმა როგორ მოირგოს, იმას ფიქრობ. ძალიან კარგია, დებატების შედეგად უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, გარკვეული გადაწყვეტილების მიღება და რა თქმა უნდა, მივესალმები, რომ დებატების მეშვეობით მოხდეს. ხო, რაც შეეხება მოსამართლეების ასაკის აწევას, მე მომწონს, იმიტომ რომ ახლა კვალიფიციური მოსამართლე სწორდა გადაწყვეტილებას მიიღებს და მოსამართლეობის ასაკი არ მინდა, რომ მეუადოდ დაინიშნა, იმიტომ რომ რაღაც მაინც კარგი იქნება, გარკვეული ვადით იქნება დანიშნული. კონსტიტუცია ყოველ წელს არ უნდა შეიცვალოს. კანონი კანონი არის, კანონმა უნდა იგანანოს. კანონში თუ შევა სამ ბავშვზე დახმარება თუ რაც არის, კარგი იქნება.